Նավթուղիտ Թբილիսիս ძველი უბანია, რომელიც მდინარე მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, ქალაქის სამხრეთ-აღმოსავლეთით ისანის ამგორის რაიონშია გაშენებული. Სახელწოდება თურქულია და ნავთის ადგილს, სანავთეს ნიშნავს. Ნავთობის სიმცირის გამო ამ ადგილს განსაკუთრებული მნიშვნელობა არ ენიჭებოდა. მე-18 საუკუნის 60-იან წლებში მეფე ერეკლე მეორემ იქ ციხე გალავანი ააგო და გაპარტახებული ნავთლუღი ხელმეორედ დასახლდა. 1760 წლიდან ნავთლუღს უწოდებდნენ ერეკლეს ციხესაც. ნავთლუღზე გადიოდა აღმოსავლეთისკენ მიმავალი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სავაჭრო-სატრანზიტო, ეგრეთ წოდებული კახეთის გზა. Ნავთლუღის ტერიტორიაზე წმინდა ბარბარეს სახელობის ორი ტაძარი არსებობს. Ერთ-ერთი მათგანი შუა საუკუნეების ეს ტაძარია, რომელმაც მე-19 საუკუნეში მიიღო დღევანდელი სახე, ხოლო მეორე ტაძარი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარშია აგებული. გადმოცემის მიხედვით ეს ტაძარი წმინდა გიორგის სახელზე უნდა ყოფილიყო ნაკურთხი, მეორე ვერსიით კი ის აგებული იყო ღვთისმშობლის სახელობაზე. Მოსე ჯანაშვილი წერს, რომ ქვემო ნავთლუღში ძველ დროს აგებულ წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში დღესასწაულებზე უამრავი მლოცველი იკრიბებოდა. წმინდა ბარბარეს მოსალოცად აქ მუდამ მოჰყავდათ სახადით მოსარჩენი ბავშვები. Თბილისში არსებობდა უძველესი ტრადიცია. Ყველა ოჯახს ბავშვი ამ ეკლესიაში მიჰყავდა დასალოცად და წმინდა ბარბარეს მამალსაც სწირავდა. 1880-1883 წლებში ეკლესია შეაკეთა და განაახლა მღვდელმა თეოფანე ჩიჯავაძემ. ბებიებს მოყავდათ მამლით და ძღვენით ამ ეკლესიაში თავისი შვილიშვილები. რასთან დაკავშირებით? წმინდა ბარბარე არის ბავშვების შემწე ჯანმრთელობაში, გონიერებაში და ესეთი დაავადება არის ყბაყურა. ინფექციური დაავადება იყო. ძალიან ბევრ პათოლოგიებს იწვევს და ყბაყურის დაავადების შემთხვევაში ბებიებს ყველა ჩამოყავდათ წითელი მამლით ხელში და აი მოდიოდნენ მთელი ეს ხალხი აქ შესაძლებლად თავისი შვილებისა და შვილიშვილებისა. 1903 წლის გაზეთი ივერია წერდა, რომ ნავთლუღში ნავთლუღის წმინდა ბარბარეს ეკლესიის მღვდლის მამა იოსებ ჩიჯავაძის მოთავეობით საქველმოქმედო საღამო გაიმართა მუსიკალური განყოფილებით. Ამ საღამოს შემოსავალი კი ქალაქ ანდინჯანში მიწისძვრისგან დაზარალებულის შესაწევად გაეგზავნათ. ამ ცნობის მიხედვით შეიძლება წარმოვიდგინოთ, თუ რამდენად ფართო იყო ამ ეკლესიის საქმიანობის ფარგლები. ნავთლუღის სასაფლაოს ეკლესიაში დასვენებულია წმინდა ბარბარეს ეს ხატი, რომელსაც თავზე სამი შარავანდედი ადგას. ეს ხატი მე-16-მე-17 საუკუნეებით თარიღდება. რაც შეეხება ამ ტაძარს, ეს ნაწილი მე-8 საუკუნეში არის აგებული და ერთნავიან ნაგებობას წარმოადგენს, ხოლო მოგვიანებით ერეკლეს მეფობის ხანაში მეფეს დასავლეთით მიუშენებია პატარა სამლოცველო. 1884 წლის 20 სექტემბერს სუმბათაშვილის ქვრივმა მელანიამ თხოვნით მიმართა საქართველოს ეგზარქოს. დაევალებინა შიომხვიმის მონასტრის წინამძღვრის არქიმანდრიტ ნიკიფორესათვის ეკურთხებინა ნავთლუღის წმინდა ბარბარეს განახლებული ტაძარი. 1884 წლის 26 ოქტომბერს ტაძარი აკურთხეს წმინდა ბარბარეს სახელზე. რის შესახებაც არქიმანდრიტმა ნიკიფორემ, სიონის საკათედრო ტაძრის დეკანოზმა გაბრიელ ქართველოვმა და დეკანოზმა პეტრე არდაზიანმა აცნობეს ეგზარქოს. რომ მოვედი, რაღაც გაუსაზლისი მდგომარეობა იყო, შუქი არ იყო, წყალი არ იყო, ეკლესია ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო, აი თითქმის ინგრეოდა. დავიწყე მოძიება საბუთების. არაფერი არ ინახება ძველი საბუთები ამ ეკლესიისა. გადმოცემით არის ესეთი ნათქვამი, რომ აღმოსავლეთის მხარე არის ძველი მე-8 საუკუნის საფუძველი. მერე შემდგომი ერეკლე მეფეს მიუშენები აქ. ჩამოულია ნადირობიდან და ბევრი ხალხი უნახავს აქ. ცუდი ამინდი ყოფილა და უთქვამს, რომ ეს ხალხი გარეთ რატო დგას? Თუ კი ამდენია ხალხი მლოცველი, აუშენეთ ტაძარი და მიაშენეს ეს მეორე ნაწილი დასავლეთის მხარე. აი ეს ყველაფერი არსად არ არის მოხსენიებული. ეგზარქოსების შემოსვლის მერე იწყება ისტორიული დოკუმენტაცია, რომ ვინ იყო მოძღვარი, რა ხდებოდა ამ ეკლესიაში, წირვა როგორ ტარდებოდა და მაშინ სამოქალაქო თავმჯდომარეები იყვნენ ეკლესიაში და ის შეგი ანგარის, ანუ პატაკს აბარებდა ყოველთვის ეგზარქოსის მოადგილეს.
1835 წლის გაზაფხულზე წვიმებმა 12 ტაძარი ისე დააზიანა, რომ იქ წირვალოცვა შეწყვეტილა. იმავე წლის ივნისში სოლომონ ასლან, ალექსანდრე და მიხეილ სუმბათაშვილებმა ეგზარქოსისგან ეკლესიის აღდგენის ნებართვა ითხოვეს. მალე ტაძარი კვლავ განახლდა. ეკლესიის პატარა გუმბათი გვიანდელია. წმინდა ბარბარეს სახელობის ქვემო ეკლესია გადმოცემის მიხედვით მერვე საუკუნეშია აგებული. დღემდე თავდაპირველი სახით არის შემორჩენილი ამ ტაძრის დასავლეთი კედელი, სადაც იყო ტაძარში შესასვლელი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ეკლესია მერვე საუკუნეშია აგებული, ის წერილობით წყაროებში 1769 წელს იხსენიება პირველად. ეს ეკლესია წარმოადგენდა სოფელ ნავთლუღის მეპატრონეთა თავად სუმბათაშვილების საგვარეულო საძვალეს. Საბჭოთა ეპოქაში რუსული წირველოცვა მიმდინარეობდა. მე როგორც ვიცი, ესეც გადმოცემით, ეს იყო ღვთისმშობლის ტაძარი და მერე წმინდა ბარბარეს სახელზე ეკურთხა ტრაპეზი. სასაფლაოს ტერიტორიაზე შემორჩენილია ერეკლეს ციხის ნანგრევების ნაშთები. ამ ციხეს ახსენებს ერეკლე მეორის დროის ყველა მემატიანე. მათი გადმოცემით 1760-იან წლებში ნავთლუღში, მტკვრის სიახლოვეს შემაღლებულ ადგილას ერეკლეს ციხე აუშენებია. გალავანი მართკუთხა ყოფილა და ერთი მრგვალი კოშკი ჰქონია. ცნობილია, რომ რუსი გენერლი სტოტლებენის თანხლებმა თავადმა მოურავოვმა 1760 წლის 18 ივნის სტოტლებენის სახელზე მოხსენება სწორედ ამ ციხეში დაწერა. მოურავოს აღწერილი აქვს, რომ თბილისში შავი ჭირის გავრცელების გამო მოსახლეობა სხვადასხვა მხარეს დახიზნულა, ხოლო თავად მეფეს ამალასთან და სამეფო კარის წევრებთან ერთად ნავთლუღში მისივე სახელობის ციხისთვის შეუფარებია თავი. ოდნავ მოგვიანებით 1772 წლის თებერვალში აქ ყოფილა გერმანელი მოგზაური გილდენშტედტი, რომელიც შედარებით დეტალურად აღწერს ადგილსაც და ციხესიმაგრესაც. ნავთლუღის ანუ ერეკლეს ციხე დატანილია 1783 წელს პიშჩევიჩის მიერ შედგენილ რუკაზე და 1800 წელს კაპიტან ჩუიკოს მიერ შედგენილ რუკაზე. მეცნიერებათა აკადემიის 1975 წლის გამოცემაში მათზე დაბეჭდილია მკვლევარ კობა ხარაძის სტატია მე-19 საუკუნეების თბილისის ტოპოგრაფიული გეგმების შესახებ. სტატიაში ერეკლეს ციხესე საგანგებოდაა ყურადღება გამახვილებული და დაზუსტებულია მისი მდებარეობა. კობახარაძე წერს, რომ ერეკლეს ციხის ადგილას ნავთლუღის წმინდა ბარბარეს ეკლესია იდგა. სწორედ ის ეკლესია, რომელიც თავად სუმბათაშვილებს ეკუთვნოდათ. 1975 წლისთვის ეკლესიის მიმდებარედ ციხის რამდენიმე ფრაგმენტი ჯერ კიდევ ყოფილა შემორჩენილი. საბჭოთა პერიოდში ტაძარს ფუნქციონირება არ შეუწყვეტია. წირვალოცვა 1980-იან წლებამდე საეკლესიო სლავურ ენაზე მიმდინარეობდა.